პოლიტიკურმა ორგანიზაცია გირჩმა საკონსტიტუციო სასამართლოში ქალთა კვოტირების შესახებ კანონის ნორმის შეჩერების მოთხოვნით განცხადება შეიტანა. ზურაბ ჯაფარიძის განცხადებით კანონი დისკრიმინაციულია და საარჩევნო სიაში პარტიას უფლება უნდა ჰქონდეს სიაში რეიტინგის მიხედვით ჩასვას პიროვნება და არასქესობრივი ნიშნით. ისევე თქვით, პარტიაში 4000 წევრი ხავთ საარჩევნო სიას თავად აკომპლექტებენ და მათ თავისუფალ არჩევანში ვერავინ ვერ ჩაერევა. არც ასეთი ადამიანი გირჩი, რომელსაც შეუძლია მივიდეს და ჩაასწოროს გირჩის პარტიული სია და თვითონ რაღაც ხელოვნურად ჩაწეროს იქ გინდა ქალი, გინდა ქერა, გინდა ცისფერთვალობა, გინდა რამე მსგავსი, იმიტომ რომ პარტიულ სიას არადგენს არც ერთი წარგაღებული ადამიანი, მას ადგენენ გირჩის წევრები, როგორც გითხარით. შესაბამისად, ჩვენ აპროტესტებთ ამ ნორმას და არ მხოლოდ აპროტესტებს, ანუ გავასაჩირებთ და მათ შორის ვითხოვთ ამ ნორმის მოქმედების შეჩერებას, თუ მისი არსებითი განხილვა ვერ მოესწრება არჩევნებამდე. იმიტომ რომ ამ ნორმის მოქმედებას ექნება შეუქცევადი შედეგები არჩევნების ჩატარების შემთხვევაში და ამიტომ უნდა შეჩერდეს მანამდე.